Сагаоши добиса. Дрес консилиумის წარმოებიდან ქალბატონ დილანა გოგობერიძე და ქალბატონი მარინა მუსხელიშვილი და ჩვენი საუბრის თემა გახლავთ ნაციონალური ქვათოცვენის თავისებურებანი. Სანამ საუბარს დაიწყებდეთ, ნახოთ ერთი სიუჟეტი, რომელსაც დარწმუნებული ვარ, ბევრი ძალიან შეაშფოთა გუშინ. Центри გვაქვს ისე მე ჩამოვივლი და კი ბატონო ცენტრი სადარ მითხარით იქაც მოვდი იქაც გადავდი ყველაფერს. ვერ არაფერს ვერ გადავიდი. ეგ უნდა გადავიღო, რა გაკეთდა, რა გაკეთდა, მაგას ვიღებ, იქნება მაგას ვიღებ. ოკეი ხოცე. ჩვენ გამოცხო პრობლემები კომერციაში გეკნებათ უკეთ სწავას. არ ვიცი გიეხმიო. შეიძლება რა ესეთ პრობლემა შეგვიდეს. ვეც ვერაფერს ვერ ვიცი. ორი კაცი რო გელაპარაკე, იგენთო მამა სახლის. აი სოფლი და მეરે ვიტყვით, გამორთეთ ეგა. აი ისინი დაკანებულები რისთვის არიან რა აქ აკონტროლონ ვირას იტყვის? ამჟამად ეგრია. აი ბეუბერი სტადი. კი გემუქრები რა გინდა? რა იმიჟავ რომ არ არის არაფერი. როცა გვიჭირს და სადიყავით. სადი ფირო რა, შარი არ მოუტანოთ მაგას გადაცალეთ. სადი ვერ არ ადამიანოთ რა აკონტროლებს? Вираса вирогорас ფოთავს ვიცი. Да თქვენ რა ვაზებული ვარ უნდა ვიცოდე, ვირогорас ცხოვრობ. ხო და იმას ხოდა შეშას გადავიღე. არ გვინდა, არაფერი არ გვინდა, დაწყობ. რა ყვირი ხარ? რატო ყვირი ვარ და სამსამას? კარგია ხო ჯანები. რა რატო გემუქრებით? არა, ვინ არ გემუქრება? ნარად გეუნდა დაწყობეთ და გიორი ხო? დაწყიარე კამერა ხოდა. ქალბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ახლა ჩვენ ნახეთ კადრები. ეს არ არის ეს ძიმ სასიამოვნო კადრები, საკმაოდ ძიმე კადრებია. ეს ბუნებრივად ჩვენ ესე ვთქვათ, გვაგონებს ალბათ დათა თუთაშხიანის ცნობილ ეპიზოდს, სადაც ესე ვთქვათ, ასევე არის მდგომარეობაში ჩაყენებული ხალხი, ვთქვათ, იჩენს აგრესიას, მაგრამ ეს არ არის მათგან მომდინარე აგრესია, არის ნაკარნახევი აგრესია და მე მინდა გითხოთ ესეთი რამ, ეს არის უბრალოდ კრიმინალური ინციდენტი, არის უბრალოდ ქვების როლა თუ უფრო მეტი რამე არის და აქ არის გარკვეულად ქვეყნის მოწყობის მიკრომოდელი, რომელიც რაღაცნაირად გაზრახული აქ ხელისუფლებას და სადაც საზოგა იქნება რაღაცნაირად ადამიანების დასახლება, სადაც ესეთი მამასახლისები, რაც ჩვენ ნახეთ, გააკონტროლებენ ყველაფერს, ეცოდინებათ, ესე ვთქვათ, ყველაფერი ამ ოჯახების შესახებ და ქვას დაუშენენ შემდეგ ყველას, ვინც არ მოწონს ხელისუფლებას, ან როგორი დავალებაც ექნება თემის მიხედვით. რა გითხრა, ვასიკოს, მე მგონი ესეთი უკვე უკიდურესი გამოვლინება იმ გახლეჩის საზოგადოებისა, რომელიც უკვე წლების მანძილზე აი არის ჩვენ თვალწინ, თანდათან ვითარდება, ღრმავდება და უკვე ეს სახე მიიღო. ამის მერე რა არის? ამის მერე უკვე იარაღის ცროლა. აი ეს დარჩა. ეს არის უკვე, ასე იგი, მაშინ პიკია უკვე ყველაფერი, მაგრამ მე მგონია რომ პიკი ჩვენთან მაინც ეს არის. Да ძალიან დასაფიქრებელია, სამწუხაროა და რა არის, მე მგონია რომ ძალიან კარგია რომ ამაზე ვსაუბრობთ. აი მე მგონია აი ეს არის რაც თანდათან გაჩნდა ჩვენთან, აი ეს დისკურსი რომ ვისაუბროთ იმაზე რაც მართლა მტკივნეულია საზოგადოებისთვის, ძალიან მტკივნეული. მე როცა ახლა უკვე ზეპირად ვიცი ეს კადრები და როცა პირველად დავინახე, მართლა პირდაპირ თვალებს არ დაუჯერე, როც ქალი ალბათ ესეთი კარგი წესიერი ადამიანი, დიასახლისის შვილები რო უყარს, ალბათ შვილიშვილებიც ყავს, მე ასე მგონი რაღაცეთი ასაკის ჩანს, არ ვიცი. და ყოველ შემთხვევაში ის რა ესე გამწარებით თან ისრის ქვას. ახლა ეს ასე მთლიანად ნაკარნახევი ძალიან ძნელია რომ წარმოიდგინო, რომ აქამდე მიიყვანო ადამიანი. აი ეს არის, მე ვფიქრობ, ტრაგედია ჩვენი საზოგადოების დღეს, რომ შეიძლება საზოგადოების გარკვეული ნაწილი ისეთ ზომამდე იყოს მიყვანილი, აი სიძულვილი ისეთ ფაზაში გადავიდეს, რომ შეიძლება ქალმა აიღოს ქვა და ესროლოს
დის ჟურნალის, ანუ ინფორმაციის, ან ამღებს, ან გამორცელებელს იმ წუთში, არა? და ეს მე ძალიან ტრაგიკულად აღვიქვამ ამ მოვლენას. გამოგვიყენეთ ერთ შეგეკითხებით, ხელისუფლების წარმომადგენლები და ხელისუფლების ინტელექტუალური გვარდია, ვთქვათ ასე, ვთქვათ, ამ საკითხზე საუბრისას. Da kuisuena ragatsnerat uka chveshi traditsia chemodis amoben rom ara imas rom es ublalo tsudia ragatsnera titkos es vtkat chota es vtkat moperebit saubrov davsagits da amoben ro shevidet amat dgomareobashi anu tstiloben amis axsnas rom nu am kuis strolas aqs tavis gamartleba es vtkat chves gaketa parlamentis savdomarebats rom unda gaugot am adamianebs imito rom ar moqont ragats pozitsia ისერა მე დიდი ხანია იმას ვფიქრობ რომ აი ყველაფრის თავი და თავი რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში აი ესეთი ნუ დრამატული თუ გინდა ტრაგიკული დავარქვათ არის განსხვავებული აზრის მიუღებლობა აი ის რომ ჩვენ ვერ მივედით იმ დონემდე რომ ხელისუფლებას ესმოდეს რომ ოპოზიციის ვალია ხელისუფლება აკრიტიკოს და ხელისუფლების ვალია ჩათვალოს ეს ბუნებრივად აი ეს არის ესეთი ელემენტარული და ამბანური ჭეშმარიტება იმ ქვეყნისთვის რომელიც თვლის რომ დემოკრატიის გზას ადგას ყოველ შემთხვევაში თუ დემოკრატია არ არის იმ გზაზე მაინც ხომ ვართ შემდგარი და ამაზე უფრო ელემენტარული ჭეშმარიტება არ არსებს აი დესაც ასდენად მიუღებელია განსხვავებული აზრი მერე იქ ჩნდება უკვე დაპირისპირება მერე იქ ჩნდება სიძულვილი და სიძულვილი შეიძლება აი შენი შერქმეული ქვათაცვენაში გადაიზარდოს კარგი ეს არის ტერმინი ნაციონალური ქვათაცვენა ნაციონალური ქვათაცვენა მაგრამ იმდენად სამწუხაროა რომ ვერც კი გაიღიმებ ამაზე მართლა იმდენად სამწუხაროა ხო, მიუხედავთებისა, კაბატოლმანინა, თქვენთან გადმოვა ერთი კითხვით, მიუხედავთებისა, რომ რაღაცნაირად ცდილობენ რომ დაამკვიდრონ აზრი, რომ ამას ნუ მივაქცევთ ყურადღებას და ეხლა კი თავარზე ვილაპარაკოთ და ეს ხელისუფლების წარმომადგენლები წუში დაიწყებენ რომ გვინდა რომ დასაქმებაზე ვილაპარაკოთ, დასაქმებაზე ვილაპარაკოთ იწყებენ. მაინც ესეთი რამე, მე მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია სიამდვილეში. და მეც ვფიქრობ რომ ვიცაც უნდა რომ ჩვენ მოგვაჩვენოს რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი, მას ძალიან სერიოზულად უნდა რომ ჩვენ ის ფაქტორად აღქვის მსროლელი ერთ-ერთი და მასაც უკავია ხო მაგრამ მე მინდა კითხოთ ესეთ რამ ხომ არ არის ეს ქვის ცვენა ასე ვთქვათ გლობალურ დანაშაულში ადამიანის ჩათრევის მცდელობა და ხო არ გიგივართ იქითკენ რომ სოფელში სადაც ქვის უსროლურად შეხვდებიან ოპოზიციას და არესვიან ქვას ჟურნალისტ მოკლედ აი მიმართულებით არ გამოიჩენენ თავს როდესაც ამოვალენ ასე ვთქვათ ეს ამბავი როდესაც მორჩება დაიჯება იმ სოფლის ეს ეგრეთ წოდებული მამასახლისი თუ პარტიული კომისარი დაიჯება გუბერნატორი დაიჯება სოფლის მაცხოვრებლები რომ არ დაფინანსდებიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო არ მივდივართ ჩვენ აქეთკენ და ხო არ არის ეს თვალსაჩინოება და ნიმუში სხვა სოფლებისთვის ანუ კითხვა არის როგორც გავიგე ესეთი ეს არის სიძულვილის გამოხატვა თუ ეს არის დავალება თუ სამაგალითო ანუ სამაგალითო დემოკრატია სიძულვილიც არის გასაკვირველია მე მეც ჩვენება რომ ეს სამაგალითოა მოდით ყველა სოფელი მოახსენებთ ყველა სოფელს იმიტომ რომ ეს რაც მოხდა მოხდა იქ სადაც ლტოლვილები ცხოვრობენ ეს არის ესეთი ადგილები განსაკუთრებული ადგილები რომლებიც განსაკუთრებული ესე ზედამხედველობის ქვეშ იმყოფებიან და სადაც ადამიანები განსაკუთრებით არათავისუფლები არიან ჩვეულებრივ სოფელში ეგეთ სიტუაცია არ არის. ამიტომ ეს ქვების სროლა ჯერ სხვაგან მე მგონია არ მომხდარა, მოხდა იქ სადაც ცხოვრობენ ლტოლვილები. რასაკვირველია, სიძულვილის ენა ძალიან მნიშვნელოვანია. სიძულვილის ენა დაიწყო ვარდების რევოლუციიდან, პირველივე დღეებიდან. უბრალოდ რაღაცნაირად საზოგადოება არ აქცევდა ყურადღებას. როდესაც დააკვირდებით მაშინდელ მედიას, როგორ ელაპარაკება ოპოზიციას, აი ახლად მოსული ხელისუფლება, როგორი ტერმინებით, როგორი შეურაცხყოფებით და რა სიძულვილის ენით ჩანს რომ ეს პროცესი უბრალოდ ეხლა გამოჩნდა, ესე იგი მატერიალურ გამოსახულებაში, თორე ის ყოველთვის აქ იყო. სიმბოლურ ქვებს ისროდნენ, ისროდა ხელისუფლება და ეს სიძულვილის ენა, როდესაც ყოველდღე ტელევიზორიდან ესმის საზოგადოებას, რასაკვირველია მოქმედებს. რასაკვირველია ადამიანები რაღაცნაირად უკვე ვარდებიან იმ ვითარებაში, რომ მართლა გახლეჩვა ხდება საზოგადოებაში. და გონიათ შიში აქვთ. აქ არ არის მარტო ის, რომ უცდილობენ ოპოზიციის დაშინებას. ქვეფსისრიან ისინი, ვისაც აქვს შიში. ვისი შიში აქვთ?
შიში აქვთ ხელისუფლების რასაკვირველია, შიში აქვთ ვიღაცეების, ვისაც ტელევიზია მუდმივად უწოდებს ცუდ ადამიანებს, სხვადასხვა ტერმინები. ცუდრბილია. ცუდრბილია, ხო, ტერმინები სხვა გამო. ტერი მოღალატე. ტერი მოღალატე და ასე შემდეგ, დამნაშავე იმაში, რომ ეს ადამიანი ამ მდგომარეობაშია და დავამატოთ რასაკვირველია, როდესაც ვლაპარაკობთ ტოლვილების დასახლებებზე, რომ ადამიანებს აქვთ რასაკვირველია ტრავმატული სინდრომი, მათ გადაიტანეს ძალიან დიდი სტრესი, ძალიან დიდი უბედურება და რასაკვირველია მათ არ მოეთხოვებათ შეიძლება ფლად ისეთი ადეკვატური ქცევა, როგორც იმ ადამიანებს, რომლებიც იქ არ ცხოვრობენ. თუმცა რასაკვირველია, იმასაც გეთანხმებით, რომ საჩვენებლად შეიძლება აკეთებდნენ და სულ სხვანაირად ფიქრობდნენ გულში და უბრალოდ იციან, რომ ხელისუფლება მუელის მათგან აი ამ ეგრეთ წოდებული მტრების და მოღალატეების განდევნას, მუელის იმას, რომ არ დაელაპარაკებიან, იციან, რომ შეიძლება რაღაცა დაკარგონ და მაგათვის ყველაფერი მნიშვნელოვანია, ძალიან უჭირთ, ძალიან ცუდ დღეში არიან და ვერანაირ რისკებზე ვერ წავლენ, უბრალოდ სიტყვის თავისუფლების გულისთვის. ასეც და ისეც ყოველ შემთხვევაში ალბათ ძალიან ძალიან თვალის დაბრმეობა უნდა ადამიანს, რომ ეს ქვის როლა არა ერთი და არა ორი, ესე ვთქვათ, ხელისუფლების მიღმა ჩდება, მით უმეტეს ჩვენს ქვეყანაში. მაგალითად ახლა გავხსენოთ, რომ გუში თუ გუში ჟურნალისტმა ვთქვათ მიკროფონი ჩაარტყა და იმ ჭუჩივე რაღაცა რეაგირება მოხდა და ადამიანი ამაყობს, რომ მე დიახ ვიძალადებ, ესე ვთქვათ, ის სოფლის ბრიგადირი თუ რა თქვა მამასახლისი. ასე რომ ეს გარკვეულწილად მაინც ესე ვთქვათ, რომ ხელისუფლება ამას უყურებს, ამას სხვა მხარეს იყურება, როდესაც ეს ხდება. Ну, ეს უკვე სინდრომია ნამდვილად. ჩვენ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს, ახლა კი რეკლამა. ეს კონსილიუმი დაბრუნდა ეთერში და ჩვენი სტუდიები არიან ქალბატონი ნანა გოგობერიძე, ქალბატონი მარინა მუსხელიშვილი, მე ქალბატონი ნანა თქვენი და ესეთი შეკითხვა დაგისვათ. არჩევა ჩამეშტირება, რომ ახლა ქალბატონ მაინო ბძანა, რომ ეს სიძულვილის კამპანია პრინციპში არის მოფიქრებული და დაგეგმილი პროცესი. ესე იგი, ფაქტობრივად ესეთი რამ გამოდის, რომ თუ ქვას ისვრი, გამოდიხარ ხელისუფლების მომხრე, ამით ადასტურებ ხელისუფლების მომხრეობას, ყოველ შემთხვევაში შენი პოლიტიკურ პოზიციასაც გამოხატავ ამ ასეთი აქტიური ნაბიჯით და ესეთი სიმბოლური ნიშნები ყოველთვის გამოიხატებოდა, ხალხი სამკერდე ნიშნებს იმაგრებს და რაღაც განსხვავებული ფერმის მაისურებს იცვალდა. ქრისტოლაც ესეთი ამ ნიშნად შემოვიდა. ამავე დროს შენ კიდევ უფრო ერთგულებასაც ადასტურებ, იმიტომ რომ მეორეს ხრი ვისაც ესვრი ქვას, მასთან მისასვლელ გზასაც იჭრი და ჩდება ესე ვთქვა გარკვეულწილად უფსკული და ეს კამპანია გამოვალო ჩვენ აი ესეთი პროცესის შედეგად, სულ უფრო მეტად შეგძულდება ერთმანეთი, გავაღრმავებთ ამ უფსკულს და ეს არის ის სხვა რთვარე, რასაც რომაელები ამბობენ, დათიშე და იბატონე. ეს არ იგრძნობა, რომ ეს ყველაფერი თითქოს იგეგმება და ხილული თუ ხილავი ხელი და თავი ამის შესახებ წინასწარ ფიქრობს. რა ვიცი, ცი. აი ეს კარალეთია მაგალითად. იგივე პროცესია. ხო, ეს კარალეთი უკვე ვიცი თუ კარალ ქრესტომატიული გახდა, მაგრამ მაინც ცალკეული შემთხვევა. მაინც ჯერ კიდევ. მართლა, არა, მადლობა, მე მგონია რომ მართლა მაინც ეგრეა, იმიტომ რომ ნუ ვთქვათ ახლა მაგალითად მე ჩამოვედე აჭარაში 10 დღე. დღეში 4 შეხვედრა ქონდა სხვადასხვა, ჯერ ბათუმელებთან და მერე სოფლებში და მსგავსი ქვისროლა კი არა, სიძულვილიც არ მინდა. ჩვენ ბათუმზე ვისაუბრებთ. არა, მე იმიტომ კი რომ იმაზე ვისაუბრებ. არა, ხო, არა, მე ის მინდა ვთქვა, რომ ეს მაინც ლოკალური მოვლენაა და მაინც აი იმ მიზეს შედეგობრივ აი მას უკავშირდება, ესე იგი, საიდან მოდიან მართლა გამოძევებული საკუთარი სახლებიდან, ეზოებიდან, სადაც რაღაცა ბაღები ქონდათ, ცხოვრობდნენ როგორც ადამიანები და სად არიან ახლა შეყრილი, როგორ არიან ეს და როგორც შეფატობანო დაკონტროლებულები არიან და დაკონტროლებულები არიან, გეტოა ეს, სრულიად, რა თქმა უნდა, ამიტომ ეს მაინც აი ეს ამას აღვიქვა, ამიტომ ეს მაინც კერძო შემთხვევაა და არა ის ვერ განვაზოგადებ საბედნიეროდ, თორე ხარ ვიფიქროთ, რომ საერთოდ ესეთი რამ შეიძლება საქართველოს ყველა სოფელში იყოს, მაშინ თქვა დავღუპულად და მე არ ამგონია ასე. და ეს ის კი რომ აი ამ უფსკრულის
შექმნა თუ გაღრმავება და უბრალოდ შექმნა და გაღრმავეს რომ უნდათ ეს ფაქტია, იმიტომ რომ აი ელემენტარულად არ შეიძლება თქვა, არ შეიძლება ხელისუფალმა თქვას, მას არ უყვარს საქართველო. ესე იგი, ვინც არ ეთანხმება პირადად პრეზიდენტს, მას არ უყვარს საქართველო. აუ არ შეიძლება, ეს თქვა, აი უბრალოდ არ შეიძლება. ეს უნდა იყოს აგრძალული. კონსტიტუციით მართლაც რას ნიშნავს არ უყვარს საქართველო? აი რას ნიშნავს არ უყვარს საქართველო? იმიტომ რომ სხვანაირად ფიქრობს, ეს წარმოუდგენელია. აქედან მოდის გადამწყვეტი. აქედან მოდის ეს ყველაფერი. ამიტომ ეს ერთად არის თან სიძულვილის განხილვა და აი მაინც ძირითადი და ძირითადი აი რაც თავიდან ვერასოდეს შენ ამბობდი რომ ამაზე უნდა ვეს შიშის დაანერგვა. აი ეს ესე იგი რომ 21 საუკუნეში დამოუკიდებლობის მოპოვების მერე რომ ჩვენ ისევ დავბრუნდით აი ტოტალიტარულ განწყობებში ჯერჯერობით მაინც თვათ ვერ ვიტყვით რომ ნამდვილი დიქტატურა, მაგრამ აი აქეთ რომ ვართ წასული, აი ეს არის ის, რასაც არ უნდა შევეგუოთ ელემენტარულად. აი არ უნდა შევეგუოთ, უნდა გვესმოდეს, აი როგორც პასკალის ფორმულა, რომელსაც სული მეორებს მამარდაშვილი, რომ აი ქრისტე საწამებენ შენ წამს ყოველ წუთას, აი აქ შენს გვერდით და ეს წამება გაგრძელდება სამყაროს ბოლომდე და იქამდე შენ არ უნდა დაიძინო, არ უნდა დავიძინოთ. სხვათაშორის ძალიან ადვილია მთლემარე მდგომარეობაში ყოფნა, ძალიან ადვილია. აი ესე ცოტა ესე და მიყვედინებას არ აი ეს არ უნდა მოხდეს და მე იმედი მაქვს რომ თანდათან აი ეს განწყობა ჩვენ საზოგადოებაში ძლიერდება. ამას მე ვხედავ ძალიან რეალურად. ამიტომ ვეწინააღმდეგები ამ პოსტულატს რომ და რასაკვირველია და მე მგონი რაც უფრო ესე ვთქვათ ამის მიმართ დავიკავებთ აქტიურ პოზიციას და ამას ესე ვთქვათ გავაცნობიერებთ რომ ეს ჩვენ გვერდზე ხდება ეს პროცესი და ეს ხურვალეთი არ არის სადღაც სხვაგან გარკვეულწილად ჩვენ ვცხოვრობთ ხურვალეთში, ჩვენ ხურვალეთელები ვართ და ჩვენ სულში ცხოვრობს ხურვალეთი და ჩვენმა შემგუებლობამ თითოეულის კონფორმიზმმა ჩააგდო ეს ადამიანები ესეთ მძიმე მდგომარეობაში და ამიტომ სწორედ ეს მინდა გითხოთ გალობან ერთი პოზიცია არის რასაკვირველია შეიძლება უბრალოდ ადამიანურად გუშინ გაბრას და მე ადამიანი ამ კადრებს შეხედა მე სატელეფონოს არებსაც უსმინე და ამ ადამიანებზე გადაიტანა აგრესია ეს გასაგებია მაგრამ ხომ არ არის სწორედ მე მაინც აბოზგულია ეს რომ ამ კამპანიის სიძულვილის ბიზარი და პირიქით აი ამას რო უყურებთ ხო არ უნდა და ხო არ არის სწორი გაცილებით რომ ჩვენ თავზეც გადმოვიტანოთ ვიფიქროთ ეს ადამიანი უსკულებს მიგმა კი არ დავტოვოთ და გავემიჯნოთ და ჩვენ ესე თქვა სუფთახელთათვანები ჩავიცვა და თქვა აი რა კარგია ჩვენ ამას ავშვებით ქვას არ ვიცვით აი ცუდები ისვიან ქვას თუ პირიქით გვეცდებით არა პირიქით მათთან მისასვლელი გზავეძებო და ვიცოდეთ რომ ჩვენმა პასიურობაც ქნა ისინი რომ ამ დღეში ჩააგდო და ჩააყენა აი იცით რა მოდით ესე ვთქვათ ძალადობა ხო ეხლა არ დაიწყო საქართველოში ოპოზიციას რამდენიმე წელია დასდევენ სცემენ უპადიესდებენ მიტინგების მიდამოებში ესხმოდნენ თავს რკინის ჯოხებით და ვიცით და კლავდნენ კიდეც ასე რომ ეს არ არის სახალხო ესე იგი სიძულვილის გამოსახატვა რაც ხდება ოპოზიციის მიმართ ეს არის ხელისუფლების სპეციალური რაზმების თუ ადამიანების თუ გადაგმილის სიძულვილი შეიძლება დაგეგმილი და ესე იგი სანქციონირებული და ნაბრძანევი ანგარიშწორება რომელიც თანდათან ხდება ლეგიტიმური. ამას თვალე უნდა გაუსწოროთ რომ იმდენჯერ ხდება და იმდენად ესე იგი ხშირდება რომ ფაქტიურად შეიძლება საზოგადოების რაღაც ნაწილმა ჩათვალოს რომ აი ესე უნდა მოიქცე. აი ეს არის ქცევის ნორმა რომელიც უნდა გამოევლინო ხალხის მტრების მიმართ და ეს შეიძლება იყოს ძალიან სერიოზული საფრთხე ჩვენი მომავლისთვის ანუ სიტყვიერი სიძულვილისგან გადასვლა ფიზიკურ ანგარიშწორებაზე. თუმცა მე მინდა ვთქვა კი უნდა ვიმაქვენდო ჯერთი რა არის სამოქმედო
აქეთამ ხარე, რომელსაც აშინებენ ქვებით და აშინებენ, ესე ვთქვათ, ფიზიკური ანგარიშტორებით და ნებისმიერი სხვა სახელმწიფოს, რაც ხელში აქვს რეპრესიული აპარატი, ყველაფერი გამოიყენებულია ოპოზიციის წინააღმდეგ. ამის საპირისპირო არის მოქმედება. ერთადერთი მე ესე იგი მგონია, რაც ადამიანს შიშის გრძნობას რაღაცნაირად აკარგვინებს, ეს არის, როდესაც ის გარდან კი არ უყურებს პასიურად, თუ აი ესეთი რაღაცები ხდება. როდესაც ის ჩართულია ბრძოლაში. როდესაც ომია და ჯარისკაცი მიდის ბრძოლაში, გარწმუნდეთ, მას არ აქვს დრო, რომ ეშინოდეს, მას აქვს განცდა, რომ უნდა იბრძოლოს. ჩემ თავზე მაქვს გამოცდილი 7 ნოემბერს. როდესაც ხარ საქმეში და იბრძვი არ გეშინია. მეორე რასაკვირველია, რაც არის არსებითი, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ იმათაც ეშინიათ. იმათ ეშინიათ და ეს შიში საჭიროა, რომ შევარბილოთ და აუხსნათ, რომ ესე აღარ გამეორდება, როგორც იყო 2003 წელს, როდესაც მოვიდა ერთი ძალა ძალაუფლებაში, მოიპოვა ყველა პრივილეგია, რაც კი შეიძლებოდა ამასთან ყოფილიყო დაკავშირებული, დაჩაგრეს, ესე ვთქვათ, ყველა დანარჩენი, გადააგდეს, გადააყენეს, იგნორირება გაუკეთეს და ასე შემდეგ, და ფაქტიურად დაამხარა ახალი ტიპის უთანასწორობა. აი ეს არჩევნების შემდეგ არ უნდა განმეორდეს, ამაში უნდა დარწმუნდნენ იმ ხარის რიგითი წევრები, ცხადია, მე არ ვლაპარაკობ ლიდერებზე, რომლებსაც ემუქრება სერიოზული სანქციები ძალაუფლებიდან წასვლის შემდეგ, მაგრამ რიგით ადამიანებს უნდა რაღაცნაირად შეექმნათ და უნდა გრძნობდნენ, რომ არ იქნება, აი ეს გახლეჩილობა შერბილდება. მე თუ დრო მექნება ვიტყვი, ხო? მე ამას გულისხმობ, ესე ეს ქვისტროლა რასაკვირველია არის ძიმე, მაგრამ ჩვენ მეფიქრობ, აი ხეთ თქვენ სწორ რაღაცაა, ჩვენ ამას გაგებით უყურებთ, ეს არ არის, ეს არის ჩვენი უბედურების გამოხატულება და ეს არის თხოვს მაინც და მაინც ამ ადამიანების მიმართ, ამ ადამიანების მიმართ ჩვენ ხედავთ ამას და აბსოლუტურად გულწრფელად, რომ ეს არის თავსმოხვეული რამ. ანუ ზოგიერთისთვის, რიგითი ადამიანებისთვის თავსმოყვეული, მაგრამ ნუ ზონდერბრიგადები გასაგებია. ხო, ის სხვა საკითხია. ხო. ასე ერთ ჩაურთავ რა, იცი რა, როცა მოქმედებაზე ვლაპარაკობ, რა შეგვიძლია ჩვენ? ერთადერთი ეს საუბარი შეგვიძლია. აქ იქნება თუ უშუალოდ ადამიანებთან. აი რა არის მართლა მოქმედია ეს არის? აი შეხვედრები, ხალხთა საუბარი და დარწმუნება. ეს ერთადერთი მეთოდია და მე რა მგონია, რომ ქართულ მოუცნებამ რამე თუ გააკეთა ზუსტად ეს, მარინა, რადგან თქვენ ლაპარაკობდით, ახლა სწორედ ამის დეკლარირება ხდება, მე მგონი, ყოველ ნაბიჯზე, რომ არავითარი რევანშიზმი, არავითარი აი მე მოვალ ძალაუფლებაში და შენ აღარ გაგაჭაჭანებ, არაფერი მსგავსი ეს რიტორიკა არ არსებობს დღეს და მე ძალიან מחარებს. და ქაბატონო ლანა, და კარგად ვიცით ყველა, რომ სიტყვა და დარწმუნება ყველაზე დიდი იარაღი, ეს პირველ რიგში ძალიან კარგად იცის ხელისუფლება და სწორედ ამიტომაც არის, რომ ჩვენ ამ წუთში გვიყურებს იმაზე უფრო ცოტა ადამიანი, ვიდრე სიამოვნებით შეგხვედავდა და ამას ემსახურება ეს ეგრეთ წოდებული თემშების დაყადაღების საკითხი, ალაგია დღემდე. 21 საუკუნეა, ესე იგი ხალხი უკვე ეს უკვე სიმბოლოა ჩვენი ეპოქის. ეს უკვე მარსზე დასხდნენ, ესე იგი, და იქ ესე იგი ფოტოებს აგზავნიან და ჩვენ თემშები გვაქვს და თემშებს, მაგრამ აი ეს თემა რომ რაღაცნაირად დავასრულოთ, გარკვეულწილად ახალზე გადავიდეთ, მე ერთი რამ მინდა გკითხოთ. აი თქვენ კარგად მზადდეთ დასაწყისში, ეს ქალბატონი ალბათ კარგი დიასახლისია და არწმუნებული ულის შულებს ზრდის და ოჯახისთვის აკეთებს, მაგრამ მე იქ დავიჭირე ფრაზები, ჩვენ რეკლამაზე ვსაუბრობდით, რეკლამის დროსაც ესეთი რამეა, რომ ეს ადამიანი ამბობენ, რომ წადით ეს ხალხი, ჩვენ შარს ნუ გადავკიდებთ, რაღაცა მეშტეხა, თქვენ ადამიანი იცით კარგად, იქ ხდება იმ სოფელში რაღაც, მე გაცდა დამჭა, როდესაც ეს კამერები გამოდიან და ესენი რჩებიან მარტო ამ გეტოში. კი, როგორ არა? იქ რაღაცა ხდება და ეს ადამიანები იზოლებული არიან. ესენი საუბრობენ, ნუ გაცავთ, მოდი კამერების გარეშე ვიტყვით. ის კამერების გარეშე ვილაპარაკებთ. ეს არ არის მათი პოზიციაც ბოლომდე. ისინი რაღაც იტყავთ. ვასიკო, როგორ არ არის ეს ყველგან ვნახე, მე პირადად ჩემი თვალით, რომ აი მივიდოდი სოფელში, გავიდოდი და აი ეხლა ჩამოიარა გამგებელმა, ეხლა ეს გვითხრა, ის გვითხრა, ეს ყველგან ხდება. აქ გონი მამასახლისები ყავთ, ხო? რა თქმა უნდა, იმ მამასახლისის ეშინია და იმის დასანახად და ისთვის ამქვას. ამაში ეჭვიც არ მეპარება. ეს გაძლიერებულია იმის შვილს.
წამალი ჭირდება და წამლის ფული ჭირდება და თქვა ამით არის ეს დამოკიდებულია და ის რომ 22 ლარიან იმას რომ უსპობენ დახმარებას 22 ლარიან დახმარებას იმას ვინც აშკარად გამომჟღავნა ოცნების მიმართ დამოკიდებულება ნუ ხა ამაზე მეტი რა უნდა თქვა ზონა იმას აღარ ვამბობ ეს ყოველთვის უნდა ვიცოდეთ რომ აი ესე იგი ამის უკან რა ისტორიები დგას ჩვენ ხშირად ეს რჩება ხოლმე კადრს მიღმა რა ისტორიები და რა ეკონომიკური მდგომარეობა ეხლა იმისთვის რომ ადამიანმა გაბედოს და რაღაცა გარისკოს ხელისუფლების წინააღმდეგ თუნდაც რაღაცა თქواس ან მოქმედოს ამისთვის მას უნდა ჰქონდეს იმედი რომ ამით ის რაღაცას მოიგებს მომავალში რომ მას შეიძლება ჰქონდეს უკეთესი ცხოვრება თუ კი მას არ აქვს იმედი რომ რაღაცა შეიცვლება მის ცხოვრებაში თუ კი ეს ხელისუფლება წავა თუ კი ეს ძალადობა აღარ იქნება მაშინ შეიძლება პასიური გახდეს და აი ეს აკავშირებს ბრძოლას ავტორიტარიზმის წინააღმდეგ იმასთან თუ რას პირდები შენ ადამიანებს როდესაც მოხვალ ხელისუფლებაში თუ შენ ამბობ რომ უბრალოდ აი ნიშ აღარ იქნება და ისევ ესე იგივე პოლიტიკა გატარდება უბრალოდ რაღაცა ის ადამიანები ვერ გარისკავენ მათი ცხოვრება არ შეიცვლება სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ აქცენტი კეთდება ახლა იმაზე რასაც მიიღებს უბრალო ადამიანი ეს სწორია იმიტომ რომ თუ ძალიან ძიმე ცხოვრება აქვთ ამ ნამდვილი შიმშილია ძალიან ბევრ ადგილას საქართველოში აქ ადამიანებს აქვთ ასარჩევად გადარჩენა თუ მოქმედება ეს ძალიან ძიმე არჩევანია ძალიან ძიმე მაგრამ მე უფრო პრიმიტიულადაც ვიტყოდი ეს მარტო ის კი არა რაც მოელიან მათგან აი რისი ეშინიათ მართლა რამდენმა ვინმე გითხესით რომ 22 ლარიან დახმარებას ან არაძლევენ ან ართმევენ ან მე კიდე რაღაცა ჩნდება 22 ლარი რომელიც აი რომ ფიქრობ ნუ რას უნდა იყოს 22 ლარი რას ამიტომაც არის ამის უკან ჩვენ რაც ხარ ძალიან მტკივნეული ისტორიებია და ჩვენ ამაზე საუბრობთ ჩვენი ემოციური დაბრაზება და არ გადმოაფქვიოთ ამ ადამიანებზე უნდა ვიცოდეთ ეს ადამიანია კიდე უფრო მეტი ცხოვრებული ვიდრე ვისაც მათქვა ეს როლის აი ვიც ასროლი და ის არის ობიექტი ის არასდროს არ გამოგჩეს მხედველობის არიან ახლა კი რეკლამა კონსულიუმი დაბრუნდა ეთერში. ქალბატონო, ერთი ესეთი შეკითხვა მინდა დაგისვათ. ალბათ გაგიღიმებათ, მაგრამ ძალიან თავისი შინაარსით სასაცილო კითხვა არის. ეს წინასწარ გავიღე. ეს საჯოფია რომ ესე გავიღიმოთ, აი კითხვა კი ასეთია. აი წარმოდიეთ ახლა რასაც ჩვენ საქართველოში მივეჩვიეთ, ღვთისმადლით შეიძლება თქვათ, თქვათ ყოველ მეორე დღეს არ ხდება, მაგრამ არც ისე არ არის, რომ ყოველ კვირაში ერთხელ მაინც ესეთი რამ არ ხდებოდეს და ეხლა რა ფაქტებზეც ახლა ჩვენ საუბრობთ? ევროპაშიც არის არჩევნები, ევროპაში არის არჩევნები, ევროპული პროდუქტია, თუ შეიძლება ითქვას. და აი ახლა რასაც ჩვენ საუბრობთ, აი რა ვიდეო სიუჟეტსაც ახლა ჩვენ ვუყურებთ წინა საარჩევნო პერიოდში, ის ფრაზები, რასაც როგორც ეს ადამიანები მიმართავენ, ქვის როლაზე აღარაფერს აღარ ვიტყვი, ის ცნობილი გამონათქვევები ჩვენი ხელისუფლების და მათ შორის პრეზიდენტის ესე ვთქვათ სიტყვები ამა თუ იმ მისამართით ესე იგი ნასროლი ევროპელმა მაყურებელმა რო იხილოს თავის მშობლიურ ენაზე თავის მშობლიურ ტელევიზიაში თავის მშობლიური ქვეყნის შესახებ რა რეაქცია ექნებოდათ და ასე თქვათ ცენაში ეს დემოკრატია თავგოტახავი ხო არ გადარჩებოდა აი რა რეაქცია ექნებოდა რა ეს ხომ ფაქტურად გამოდის რომ ორ სხვადასხვა სამყაროზე საუბრობთ ახლა ჩვენ ხო აი მართლა ძალიან სამწუხარო ამ ფაქტის კონსტატაცია რომ ძალიან შორს ვართ იმ კულტურისგან, ნუ ძალიან შორს ვართ. რა იმიტომ რომ ამის წარმოდგენა უბრალოდ თუნდაც მართლა ესეთი კადრების რომ ვიღაცა მეორეს ქვას ესვის არჩევნების გამო და იმის გამო რომ ის თავის შეხედულებას გამოთქვამს, სხვა სხვა არაფერი არ ხდება. აი ის გამოთქვამს შეხედულებას რომ არ მომწონს ეს ხელისუფლება, არ მომწონს და მინდა რომ ხელისუფლება შეიცვალოს. ამის გამო რომ შეიძლება მოხდეს ასეთი დაპირისპირება და კიდევ ნუ ეს გამოიხატოს ქვათაცვენაში როგორც შენ დაარქვა მას ეს ხო საერთო წარმოუდგენელი და სხვათაშორის მე კიდე უფრო წარმოუდგენელი მეჩვენება ის რიტორიკა რომელიც ხელისუფლებას აი ის კიდე უფრო წარმოუდგენელია მე მართლა მგონია რომ აი პრეზიდენტი რომელიც ასეთ ფრაზებს იტყოდა რომელიმე საფრანგეთში ის ვერ დარჩებოდა
თავის პოსტზე რაღაც მოხდებოდა ძალიან სასაცილო იქნებოდა. ეხლა გარკვეულწილად არა, შეუძლებელი, უბრალოდ ეს შეუძლებელი. შეიძლება მე და აი ამ კითხვით გადმოვალ თქვენთან, ესე იგი, გარკვეულწილად მხოლოდ აზრის განვითარებისთვის ესეთ პოლემიკას შევალ ბატონ ლანასთან, ესე იგი, გავკეთდები და ესეთ რამეს ვიტყვი და დავიცავ ჩემ ხალხს. ხო, ესე ხალხი. კი, ევროპისგან ერთის ხრივ შორსა ვართ, მაგრამ მე მინახავს ძალიან ბევრი მსვლელობა. როგორც პოლიტიკური აქცია, ისე სპორტული, მათ შორის, სადაც ხალხს უკაცრავად პასუხია ევროპელებმა, მე ასე თუ ისე მაქვს პრეტენზია, რომ იმა ვიცნობ და მიყურებია, კარგი გაგებით, ბოდიში მოიხადოთ თავთავიანთი ლიდერებიანად, როგორ იქცევა ხოლმე საქართველოს მოსახლეობა და როგორ ძალიან მაღალ კულტურას ადგენს. ამ თვალსაზრისით ვფიქრობ, რომ დიდი დეფიციტი არის. ერთი ჩაგირთა რა, ასეცი, აი მინდა ჩაგირთო, რომ ამ შემთხვევაში ეს ეხება აზრის გამოხატვას, თორე ფეღმურთი თუ აი შენი უფლებების დაცვა მიდიხარ იქ, ყველაფერი შეიძლება მოხდეს, სწორედ ამაზე არ არის ლაპარაკი, განა ის რომ ძალადობა არის, ღმერთო ჩემო, უცებ გამოვარდა ვიღაც ტიპი და 80 კაცს მოკლავს, ეს როგორ არ არის ევროპაში და იმ დასავლეთში, არა, აი აზრის გამოხატვის გამო, საპირისპირო აზრის გამოხატვის გამო, რომ შეიძლებოდეს აი ესეთ რამე მოხდეს და ხელისუფლება ამ კვიდრებზე სამას რომ არ უნდა იყოს სხვაგვარი აზრი ქვეყანაში, აი ეს არ შეიძლება. მე სულ ერთი და იგივეს ვარ პრაქტიკულად რა. აი ის არის თავი და თავი ყველაფრის. ბაში მე ჩაგიკითხები და მე ქალბანა თქვენთან რამოდენიმე ესეთ რწმენის კითხვით გადმოვდივარ. რიტორიკული კითხვა ახლა მე ვიცი, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა. ეს ხორვალიზაციის პროცესი, პირობითად რო ვთქვა. ხო, ნუ ეს არის, რომელსაც ახლა უკან უდგას ხელისუფლება, ისე როგორც ბევრ სხვა ცუდ და არადემოკრატიულ პროცესს. რამდენად შეესაბამება პროდასავლურ და პრო დემოკრატია, ასე ვთქვა, პროდასავლურ ვითომა ჩვენგან აღიარებულ გრუპ პროდემოკრატიულს და აქვე მინდა გითხოთ. ეს ხორვალიზაცია რაღაც უფრო სინგაპურიზაციასთან ხო არ არის, ესე ვთქვა, კავშირში და იქ მოგეხსენებათ ავტორიტარიზმია და რაღაც სხვა მიმართულებით ვართ რატომ ჩვენ. ეს მართლა იმდანაც რიტორიკული შეკითხვა, რომ ამას არავითარი კავშირი არ აქვს საერთოდ დასავლურ ფასეულობებთან, რომლებიც ჯერ ერთი პიროვნების ღირსების აღიარება ელემენტარულად, სხვას რო ყველაფერს თავი დაანებო და ამიტომაც არის ჩვენ რომ ხან სინგაპურისკენ მივდივარ და ხან შვეიცარიისკენ. ახლა მგონი სადღაც თუ არ ვცდები დაიწერა, რომ აი სინგაპურიზაციის გზა ძალიან წარმატებით მიმდინარეობს. იცით რომ ასეთი განცხადება გააკეთა, რომ მე თვითონ არ წამიკითხავს, მაგრამ ესე მითხოვს. ესე იგი ისევ სინგაპურიზაციის გზაზე ვდგავართ, როგორც ჩანს. და თუ ესე ვთქვათ პირობითად ვთქვათ გეოგრაფიაში რამე არ შეიცვალა, ახლა ესე ვთქვათ ნაციონალურ გეოგრაფიას სხვა რამეს არ ამოს, მე მგონი სინგაპური სრულიად სხვა პირის სხვა მხარეს მდებარეობს ვიდრე ევროპა. კი, ნამდვილად. ნუ თუმცა შეიძლება ვითხრან რომ სხვა მხარეს არის. ქალბატონო, ჩვენ ადრეს ვისაუბრეთ წინა გადაცემაში, მაგრამ ეს არ არის უბრალო ამბავი, ახლა რა ჩვენ თვალწინ ხდება. კარგი ბატონო, ქვისროლა მოხდა, ეს ადამიანები ჩვენ გავიერეთ, აქვს ძალიან ძიმე მდგომარეობა. ნუ კი ბატონო, არ დაავალა ეს ხელისუფლებამ და ნუ თვითონ შვებიან, ამასაც დავიჯერეთ, მაგრამ რას ნიშნავს, როგორ ფიქრობთ, ქვის სროლის გამართლების ცდელობები ხელისუფლების გადაცანა? აი ესე შეიძლება ადამიანმა გაიგოს. კი ბატონო, მათ უნდათ ეს თბილის გამში ჯდომა, არიან ესე ვთქვათ ზედ მიკრულები და ნუ ძალაუფლება უნდათ, გემრიელია ძალაუფლება, კი ბატონო, მაგრამ რას ნიშნავს იმ ადამიანებისგან, რომლებიც ამავე დროს ცდილობენ, კი არა, ცდილობენ თავი მოგვაჩვენონ და აბობენ ისეთ სიტყვებს, როგორც არის ლიბერალიზმი, დემოკრატია, მოდერნიზმი, პოსტმოდერნიზმი და კიდე ლიბერტარიანიზმი და კიდევ ესე იგი ბრტყელი სიტყვები, რომელიც საქართველოში ეს კარგი სიტყვები საქართველოში ამის საძულურად გადაექცა ამის გამო. და ამას ამართლებენ. მე თუ შეიძლება ჯერ გავაგრძელებ აი იმ საუბარს, რომელიც ჰქონდათ ევროპა ახსენეთ და მე მინდა აი ამაზე ორი ოდე სიტყვა ვთქვა. ახლა მოდით ძალიან იდეალიზება ევროპის არ გვინდა, ცოტა არც თუ შორეულ წარსულში ევროპაში ხდებოდა დიდი უბედურებები, ხდებოდა ფაშიზმი, იყო ფაშიზმი, იყო ჰოლოკოსტი, იყო ომები, იყო ძალადობა აბსოლუტურად სისასტიკის სრულიად გაუგონარი ფორმებით და ევროპა მოახერხა რომ ეს ყველაფერი დაიყვანა იმ დღევანდელ მშვიდობიან და ნორმალურ ცხოვრ დემოკრატიულ ცხოვრებაზე რომელიც დღეს აქვს. რატომ არ შეგვიძლია ჩვენ
მოვიტოვოთ საბჭოთა ტოტალიტარიზმი, მოვიტოვოთ აი სიძულვილე, მოვიტოვოთ დაპირისპირება და აუტანლობა სხვისი აზრის და რატომ არ შეგვიძლია ვიაროთ ევროპისკენ და არა სინგაპურისკენ. მე მგონია რომ აქ ჩვენ ძალიან ფუძემდებლური შეცდომა დაუშვით 1-20 წლის წინ, როცაც დაიწყეთ ამერიკული ტიპის დემოკრატიის აშენება და არა ევროპული ტიპის დემოკრატიის. ჩვენ აიწყეთ მაჟორიტარული დემოკრატიის აშენება, ანუ რას ნიშნავს, რომ უმრავლესობა მართავს და უმცირესობა უბრალოდ განსხვავებულ აზრს გამოთქვამს. პოსაბჭოთა ამ კონტექსში აუტანლობის ეს გადადის პრინციპში მაჟორი უმრავლესობის დიქტატურაში. Ну, შეიძლება უმრავლესობა აღარც იყოს, იყოს უმცირესობა, მაგრამ თავი მოგochondes უმრავლესობა დიქტატურაში და ტირანიაში გადადის. ევროპამ სხვა გზა აირჩია თავის დროზე. ევროპამ გადაწყვიტა, რომ სახელმწიფო არის უფრო რესპუბლიკა ვიდრე დემოკრატია. მართველობა კი რასაკვირველი არჩევნები ტარდება და ასე შემდეგ, მაგრამ მათ უნდა იდეალი აქვთ, რომ ყველა უნდა თანამონაწილეობდეს მართველობაში. მოიგე შენ არჩევნები თუ წააგე, წაგებულებსაც აქვთ უფლება გამოთქვან თავისი აზრი, მოიღონ მონაწილეობა, არიღონ დაჩაგრულები და ეს ტრადიცია მომდინარეობს იქიდან, რომ იქ ძალიან საკმაოდ დაყოფილია ეს საზოგადოებები და თავარი ამოცანა რომელიც აქვთ, რომ ამ დაყოფების პირობებში უნდა იცხოვრონ ერთად. აი ეს არის ჩვენი თავარი ამოცანა. ჩვენ ვარ დაყოფილი საზოგადოება სხვადასხვა გაგებით. მარტო პოლიტიკური თარა და მარტო ეთნიკური თარა, ეკონომიკური და ასე შემდეგ. ერთადერთი რაში შეგეწინავდა ამერიკაში ეს დემოკრატია, ეს პრინციპი დემოკრატიის ასე ამერიკაში. ამერიკაში არის, მაგრამ მე რას ვამბობ, რომ ამერიკაში მუშაობს, იმიტომ რომ არ არის ის ტრადიცია და კონტექსტი, რომელიც მოდის საბჭოთა კავშირიდან. ჩვენს კონტექსტს, როდესაც ეს დაედო, ფაქტიურად ჩვენ ვერ გამოვედით იმ საბჭოთა წარსულიდან. იმისთვის რომ მართლა გამოვიდეთ, ჩვენ ევროპული ტიპის მართლობა გვჭირდება. ჩვენ გვჭირდება აი ეს გამოცდილება, რომელმაც ევროპას აი ეს ომები უკან მიატოვებინა. აი ეს დაპირისპირებები და საზოგადოების ერთი ნაწილის მხრიდან მეორე ნაწილის მხრიდან. ყველა მემარცხენეები თუ მემარჯვენეები, რომელი გამარჯვეს, ყველა თვლის, რომ არ რესპუბლიკელი. და ეს რესპუბლიკელობა არის მათთვის განმსაზღვრელი და ამიტომ მართლა ერთად აშენებენ მეორე ქვეყანას. ჩვენ ევროპა გვჭირდება. ევროპა გვჭირდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვები. ეს არ არის თეორია, ეს მინდა ყველა ესე კარგად გავიგო და მათ შორის ჩვენ მომაყურებლებს ყველამ ერთად და ესო პრაქტიკა, ეს რომ არ არის თეორია მხოლოდ პრაქტიკა და ამას თუ ესე დავტოვებთ მხოლოდ თეორიად, პრაქტიკა იქნება რომ ხვა მოხდება განუწყვეტლივ ესე იგი თავში. ხლა კი რეკლამა. გრძელდება კონსილიუმი და მე ამ კითხვით მინდა ორივე ჩემს დუმას, ჩემ ორივე დვიფას დუმას ვიმართო. როდესაც მე გუშინ ამ ხურვალეთის ამბავს უცხერდი და ეს ისევე მეორებ, ეს არ არის ესე ვთქვათ ჩაჯინება ერთი მოვლენის ვიმართ, ეს არის ძალიან სერიოზული ამბავი. უცებ დამეუფლა განცდა და დარწმუნებული ვარ, მე არა ვარ გამონაკლისი, რომ რაღაც თითქოს ბავშვობაში წაკითხულ ზღაპარს ვიგონებდი, სადაც ესე იგი არის და იყო და არა იყო რა, ერთ სოფელს დაეპატრო და ბოროტი ჯადოქარი მოაჯადოვა ეს სოფლელები და სოფლელები ან გაქვეულები არიან ან რაღაც ისეთ რამეს აკეთებენ, რომელიც ამ ჯადოქარს უნდა და ნუ თქვათ როგორც მე ხდება მთელი რიგი ამბები, შეიძლება ამათ ჩვენმას ის სხვა და ხორცვა ქვაც გვესროლოს, მაგრამ ეს ჯადოქარი არის და ხომ მე მინდა გითხოთ, როგორ იქნება ჩვენი ზღაპრის ფინალი? როგორ ფიქრობთ საბოტონად? როგორ დასრულდება ჩვენი ზღაპარი? რომელშიც სამწუხარ ჩვენ თვითონ მონაწილეობთ. არა. მართალი გითხე, მართლა დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შემდგარი ვართ იმ გზაზე, რომ სამოქალაქო საზოგადოება ძლიერდება, ხალხის ნება თანდათან წინა პლანზე მოდის, ეს ჯერ შეიძლება ესეთი ჩანასახის მდგომარეობა შეეს ყველაფერი, მაგრამ თანდათან ეს მართლა ხდება, რომ ხალხი მიხვდა იმას, რომ კერპი არ ჭირდება საზოგადოებას, რომ ჭირდება ლიდერი და არა კერპი, რომ აი ხა არ ვდგავართ ამ გზაზე, რომ ერთი ახალი კერპი შევქმნათ, რომელიც მესიად მოევლინება ქვეყანას და მე სად გადაჩეხავს არავინ იცის, არა, ჩვენ ვდგავართ უფრო რეალისტურ პოზიციებზე, რომ მოდის ძალა, რომელსაც ყავს რეალური ლიდერი თავისი იდეებით, თავისი მოსაზრებებით, თავისი ჩვეულებრიობით.
თავისი ჭორვილიდან მოსვლით, თავისი უბრალოებით, ენის ბორძიკით, დიდი რიტორიკა რო არ აქვს და არავითარი ციცერონი არ არის. აი ეს მე ეს ყველაფერი მომწონს, იმიტომ რომ ამის უკან დგას ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც ვერ გადაიქცევა იმათ, რისი საშიშროებას ყოველთვის არის ყველა საზოგადოებაში ნამდვილად. და ეს მე მართლა ძალიან იმედიანად უყურებ ამ გზას და მგონია რომ ისიც შესაძლებელი იქნება რომ მე სხვაგვარად ვფიქრობდე და ამიტომ არ ვიყო ხალხის მტერი. მე ეს რამდენჯერმე გამოვიარე უკვე ჩემი ცხოვრების მანძილზე, ცი რომ აი პირდაპირ მეძახდნენ ერთი ხელისუფლება ხალხის მტერს, მეორე ხელისუფლებაში უცებ გავხდი მოღალატე ელჩი, ეხლა საერთოდ რა არ ვიცი სუფლად რაღაცა, აი კუნძულზე გარიყულის შეგრძნება რომ უნდათ რომ გქონდეს, მაგრამ არა გქონდა. მითუმეტეს ეს ქვეყანაში სადაც ნახევარი საქართველოა დახვრეტილი, ესე ვთქვათ ხალხის ტრეს იარლიყით და თქვა და ჩვენი ძიმე ეს მე ყველაფერი უკვე პირადად ვარ გამოსული. ასე ძიმედ გვაქვს და ესე იოლად თითქოს ტრეალებ და გალობანია თქვენთან გამოდიო რომ დანამდე მინდა ერთი სიუჟეტი ნახოთ, ამის შემდეგ პირდაპირ დაგისვამთ ერთ შეკითხვას. ერთი პატარა სიუჟეტია, ყველა გვაქვს დანახი თელავში. დაბაყო. რა ჩამოგდით? მაგრამ მოდით ახლა ამას მოვაროთ და ვერ გადავიდეთ ფათერში. აი ეს გაპრის ფინალზე ვაუნდი დარგეშვებათ ქალბატონბანინა რომ ამ ერთი ქალბატონის გადმოძახილი აივნიდან აი ერთი მამაცი ადამიანის პოზიცია კი არ არის უბრალოდ რომაც არამედ არის უკვე ახალი დროის მაუწყებელი რომ ახალი დრო მოდის და ხურვალეთის ინციდენტი არის უკვე საბჭოთა წარსულისკენ დაბრუნება და მაინც უკვე წარსული მართალია მტკივნეული მაგრამ მაინც უკვე წარსული და უკვე რაღაც ახალი მა ახალმა შემოაბიჯა და იძნობა ახალი სიო იცით რა, მეც მინდა რომ ესე ოპტიმისტურად თქვა რომ ამ არჩევნების შემდეგ ახალი ცხოვრება დაიწყება, აღარ იქნება სიძულვილი, იქნება მართლა ნორმალური ადამიანები, ვეთანხმები ქალბატონ ლანას რომ აქეთა დისკურსი, აქეთა ესე რიტორიკა სულ სხვა ტიპისაა, სულ სხვა დატვირთვისაა და სულ სხვა ემოციებისაა. მაგრამ მე ესე იგი ვფიქრობ, რომ ძნელი იქნება. ძნელი იქნება და არის აბრძოლველი. და ამ ბრძოლის პერიოდში რა შეიძლება მოხდეს და რისთვის უნდა ვიყოთ მზად, მე არ ვიცი. იმიტომ რომ გასაგებია, რომ იქ სადაც გეტოა და იქ სადაც ხალხი ასე დაშინებულია, იქ არჩევნების შედეგები იქნება აბსოლუტურად 100%-ით ხელისუფლების სასარგებლოდ. ქალაქში იმ ადგილებში არა პესიმისტურად უყურებ. არა, პესიმისტურად ძალიანად არ უყურებ, მაგრამ მე უყურებ პესიმისტურად რა გაგებით. თუ ჩვენ არ ვიმოქმედეთ, თუ საზოგადოება არჩევნებისთვის არ მობილიზებული არ იქნება, ფეხზე დამდგარი არ იქნება, არ დაიცავს და უბრალოდ ლოდინის რეჟიმში გაატარებს მომდევნო 2 თვეს და მერე უცებ აღმოჩნდება, რომ კიდე რაღაცა უბედურება ისეთივე არჩევნები ჩატარდა, როგორც აქამდე ტარდებოდა, მე უბრალოდ მგონია, რომ ეს იქნება არასწორი. მე მოუწევდებდი საზოგადოებას, რომ გააქტიურდეს. აი შიშის დაძლევა უნდა მოხდეს ახლა. გააქტიურებით, მობილიზებით ხმების დადვით. ქალაქში ადვილია. 2008 წელს ჩვენ დავიცავით ჩვენი ხმები თბილისში. სოფელში არის ძნელი. სოფელში ადამიანები ცოტა აი უფრო დამოკიდებულები არიან ხელისუფლებაზე, ვიდრე ვართ ქალაქში. მაგრამ ეს აუცილებლად საჭიროა. თუ არ მოხდა ხალხის მობილიზება არჩევნებამდე, შეიძლება დიდხანს ვიცხოვროთ, რომ მე გაერთიანება და გამთლიანება საზოგადოების ამაში მე პრობლემას ვერ ვხედავ. თქვენ ქალბატონო სოფლები მოიარეთ და რასაერთოდ მე წუმინდა აუცილებლად ორიოდეს სიტყვა იმართლა იმაზე ვთქვა, ბოლოს ჩვენ განწყობაზე, ამიტომ მინდოდა ესე რომ ვიარეთ აი ეს რაღაცა წარმოუდგენელი სილამაზის ბუნებაში, ჩემ და სამარცხვინოდ უნდა თქვა, რომ პირველად ვიყავი ზედა აჭარაში, სულ ქვის, რა ქვია, მთიან აჭარაში.
როგორ ქვია ვეღარა ვთქვი ზემოაჭარა ზემოაჭარა ვერა ვთქვი ხო ნუ სულ ვიყავი სანაპიროზე და იქ არასდროს არ ყოფილა და ეს არის ისეთი სიამაზე ისეთი მშვენიერება რომელიც უკვე თავისთავად არის ღირებულება იქ რო ცხოვრობს ადამიანი ეს უკვე არის აი ბედნიერებისკენ სწრაფვაში შედის ეს რომ იქ ცხოვრობს და ერთი მიტოვებული სახლი არ მინახავს ვასიკო მე კი არა აი ყველა ამას ვამბობდით რომ უგზობა უწყობა უგაზობა არასაბავშვო ბაღი სკოლებში დადიან სად ბავშვები არ ვიცი ერთი ვაკე ადგილი არ არის ეს სულ ეს შეფენილი სოფლები ციცაბო და აქედან იქიდან იქ სადღაც ერთი სახლია აქეთ მეორე სახლი და არ ტოვებენ თავის სახლებს და აი ეს ხალხი მოდიოდა არ იმაზე ამ შეხვედრებზე ბევრნი აი თქვა ვიყავით ერთ სოფელში რომელშიც სულ ცხოვრობს 17 კომლი და მოვიდა 100-ზე მეტი ადამიანი ესე იგი მთელი ოჯახები ყველა მოვიდა მართლა საკვირველი იყო იცი აი აბსოლუტურად სულ სხვა განცდა მქონდა როცა არც მინდა ლაპარაკი და აი ქართლის სოფლებში ვიარე აი კარალეთი და სოფლი და სულ სხვა განცდა აქ და მე რას მივხვდი იცი ესე იგი ძალიან ელემენტარული იქ აქვთ თეფშები. მათ არ აქვთ სხვა ტელევიზია, აქვთ თეფშები და უყურებენ მაესტროს მეცხრე არხს. მაესტრო მეცხრე არხს. ყველაფერი იცოდნენ. ისეთი რაღაცები იცოდნენ. ნუ მე მიცნობდნენ ჯერ ერთ ხელისუფლებას აქეზებდებისთვის, რომ ესე იგი თეფშების არა, მე პირიქით. არა, ამაშია საქმე, მართლა ამაშია მთელი ძალა. აი ამ ინფორმაციაში მთელი ძალა. მართლა და იცი რა, მე წინასწარ ფიქრო, იქ ფიქრობდი სულ ამას და მომცემ ორ წუთს რისთვის იცი აი მინდა ძალიან მინდოდა იქ გამეკეთებიეს მაგრამ ამ არ მქონდა ამის შესაძლებლობა და გალაქტიონის ლექსით მიმართო აჭარლებს მას და გასაგულოლია რა უკვე იმიტომ ეს ლექსი რაღაც საოცარია აი მიხვდებით არ არის ძალიან ცნობილი დაწერილია 34 წელს აი მაშინ იყო მთელი ეს ამბე მე მისი ცოლი დაიჭირეს ეს საშინელ დღეში იყო თვითონ გალაქტიონი და ამიტომ მე მიჩქმალული იყო ეს ლექსი ლექსერე ასეთი ჩემი გულია დღეს ეს შავი ზღვა თავმიდებული აჭარის კალთებს რაც დატეხილა ჩემს თავზე რისხვა თქვენს მშვიდობიანს ასწდეს ხომალდებს სხვას თუ არ უნდა ამის გაგება შენი გამიგებს ნაძვი და ფიჭვი რომ ქვარა ვარ და ხან დაკება არამედ კაცი რწმენით და იჭვით რომ მომავალშიც ავიტან მრავალს უიმედობას წყურვილს სიცივეს ოღონდ ხედავდე ჩემს წინ მიმავალს ერთი იმედის შუქს მოციმციმეს შეურაცხყოფას ავიტან წარეს უიმედობას ავიტან ძიმეს ჩემი სამშობლოს სანახავიდან ოღონდ ხედავდე შუქს მოციმციმეს აი ეს მინდოდა მე თქვა მე აჭარლებისთვის მე იმედი მაქვს რომ აი ისინი ვისაც მე ვხვდებოდი იქ აი სოფლებში ეხლა ისმენენ ამ გადაცემს და უსმენენ ყველაფერს და აი ეს იცი ეს გალაქტიონის ეს ტკივილიანი სიტყვები მართლა ეს რომ შეურაცხყოფასაც აიტანს ყველაფერს ოღონდ ხედავდე ჩემი სამშობლოს სანახავიდან და ხედავდე შუქს მოციმციმეს აი მოციმციმეს შუქს მე დღეს და ჩვენ ოცნებაში ვხედავ. ნუ მაშინ ჩვენი დრო ფაქტობრივად ესე გამოიწურა და მე უზურპაცია ნოტაზე ამთავრებთ და მე მგონი სტუმრებმა გასცეს პასუხი კითხვას როგორ დასრულდება ჩვენი ზღაპარი. ნათელია რომ ბოლო იქნება კეთილი როგორც ჩვენ ტრადიციულად ზღაპარში უნდა იყოს. სოფელს აეხსნება ის ბოროტი ჯადო და ჭირი იქნება იქ ხინი იქნება აქა. მოციმციმე შუქს დავინახავთ. დღევანდელი კონსილიუმი ამით დასრულდა. ჩვენ შევხვდებით ხვალ საღამოს 8 საათზე. მადლობთ.